მოგესალმებით, მე ვარ თამარ გოგოლაძე, ფიზიკის მასწავლებელი. გამარჯობა, მე ვარ დავით მამუჭაძე, მათემატიკის მასწავლებელი. ჩვენ ერთად ხელმძღვანელობთ STEM კლუბს ფერიის საჯარო სკოლაში. Science on Stage-ის პროექტისთვის გადავწყვიტეთ, რომ შევარჩიოთ სამი პროექტი, რომელიც ერთობლივად განვახორციელეთ ამ კლუბის ფარგლებში. პროექტი მოიცავს რამდენიმე მოწყობილობას, რომელიც სხვადასხვა მიზნით გამოიყენება. პირველი, ბლოკური დაპროგრამების ელემენტის შესწავლა ყველაზე ადრეულ ასაკში. ეს ბლოკებით მართვადი მანქანა განკუთვნილია როგორც დაწყებითი საფეხურის მოსწავლეებისთვის, ასევე საბაზო და საშუალო საფეხურის ＳＳＳＭ მოსწავლეებისთვისაც. მე ვასწავლი მათემატიკას მერვე კლასს და მერვე კლასში ფიზიკაში ისწავლება ტემპერატურა. მოსწავლეებთან ერთად, მათი დახმარებით ავაწყობთ ასეთ მოწყობილობა, რომელიც გვეხმარება სხეულის ტემპერატურის გაზომვაში. ერთ-ერთი პროექტი არის, რომელსაც მულტიმეტრით ნათურებზე ვახორციელებთ. აქ საჭირო იყო გამოთვლები და მათემატიკის მასწავლებელთან ერთად ბავშვები ითვლიდნენ, როგორი ცვლილება ქონდა ძაბვისა და დენის ძალის შემთხვევაში სხვადასხვა რეზისტორებით და ითვლიდნენ წინაღობებს ომის კანონიდან გამომდინარე. ხედავთ მულტიმეტრზეც როგორ იცვლება რიცხვები სხვადასხვა ნათურის გაზომვისას. აი, აქეთ უფრო ნაკლები დენი შედის, აქეთ მაღალია ძაბვა. ასევე ვითვლით ხოლმე ამპერებსაც და შემდეგ უკვე ფურცლებზე ახორციელებენ გამოთვლას. ამ დავალებაში მკაფიოდ ჩანს რეზისტორების წინაღობების განსხვავება ნათურების სიკაშკაშის მიხედვით. გადავწყვიტეთ მნიშვნელოვანი პროექტები გამოგვეფინა, სწორედ ამიტომ ავარჩიეთ ეს სამი პროექტი, რადგან სამივე საფეხურს ეხება. იმედია მოგეწონებათ. მადლობა ყურადღებისთვის.